გიფიქრიათ ინფორმაცია, რომელსაც ჩვენ ინტერნეტში ვიძიებთ, ჩვენი ბავშვებთან დაკავშირებით და რომელსაც მე მათ მიმართ ვიყენებთ, რამდენად სწორი და მართებულია. ამ წიგნში მოთავსებულია ძალიან საინტერესო ინფორმაცია, რომელიც მოაგროვა ამერიკის პედიატრიის აკადემიამ და რომელიც გადმოთარგმნა და ქართულ რეალობას მოარგო გამომცემლობა ქარჩხაძემ და დაეხმარა ამ ყველაფერში მას მრჩეველის სამედიცინო ცენტრი, რომელიც არის ლიმბახის ჯგუფის წევრი. იცოდით, რომ საფენის გამონაყარი ქართულად არის გამოყელვა. კიდევ ერთი კარგი თავი, მაგალითად, მატყუარებზე. მატყუარა ბავშვისთვის უვნებელია. არა და ჩვენთან გავრცელებულია სულ სხვა სტიგმა. გვაქვს რა თქმა უნდა ბავშვის ფიზიოლოგიურ განვითარებაზე გვერდები. აქვე არის მაგალითად ესეთი საინტერესო და მნიშვნელოვანი თავი, როგორიც არის თავის ტვინის განვითარება. გვაქვს ისეთი თავები, რომლებშიც არის აღნიშნული დაავადებები, რომლებიც უფრო ხშირად ემართებათ ჩვილ ბავშვებს. ამ შემთხვევაში შეგვიძლია წავიკითხოთ ბრონქიოლიტზე, რომელიც საკმაოდ გავრცელებულია და რომლის ნიშნები და სიმპტომები არის აღნიშნული. აქ არის ინფორმაცია იმ ვაქცინებისა და ანალიზების შესახებ, რომლებიც თვეების მიხედვით უნდა ჩაუტარდეს ბავშვს, მსგავს დაავადებებს, სინდრომებს, სიმპტომებს და მკურნალობის მეთოდებსაც აღმოაჩენთ აღნიშნულ წიგნში.